რუსეთის ომმა უკრაინაში საერთაშორისო დონეზე როგორც უსაფრთხოების საკითხების გადახედვა, ასევე ენერგეტიკის და ეკონომიკის მიმართულებით ახალი გამოწვევები და შესაძლებლობები გააჩინა, თვალებად გეოპოლიტიკურ დღესწესრიგზე და ასევე შავი ზღვის ქვეყნების უსაფრთხოებაზე ვისაუბრებთ ნინო ჩხეტიასთან ერთად, ის არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს სამი ზღვის ინიციატივის ექსპერტია. Nino, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. Დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. Nino, საუბარი უნდა დავიწყოთ ჩაივ ზღვის რეგიონის ქვეყნებზე და ასევე ერთგვარად ამ ქვეყნების წარმომადგენლების მთავარი აქტორების ინტერესებზე, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის მნიშვნელოვანია საქართველოს როლი და ფუნქცია მიმოვიხილოთ სწორედ ამ ერთგვარ ერთობაში. ჩვენ საქართველოს რა ადგილი უკავია ამ ქვეყნებს შორის, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე საინტერესოა ადგილობრივ დონეზე რამდენად გააზრებული გვაქვს და რამდენად ვიყენებთ ჩავი ზღვის პერსპექტივას და შესაძლებლობებს. Ძალიან ხშირად ესე ყოფით დონეზე ადამიანები ძალიან ატრობენ პირობითად კუვეიტის მდგომარეობას, თუნდაც აზერბაიჯანის მდგომარეობას ჩვენს სამეზობლოს რო შევხედოთ და ერთადერთი მიზეზი გარკვეულწილად ამის ახსნას ესე ცდილობენ რომ ენერგეტიკული რესურსების ნაკლებობის გამო ფიქრობენ რომ რესურსი საქართველოს ნაკლებია და შესაბამისად მისი როლი და ფუნქციაც მნიშვნელობაც აი ძალიან მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ ეკონომიკურ რესურსგაჭრილებში გაცილებით ნაკლები არის. Ამ დროს მინდა გითხრათ რომ რა საკვირველია ენერგეტიკული რესურსი საქართველოს არ აქვს ისეთი როგორიც აქვს აზერბაიჯანს ან ახლო აღმოსავლეთის ვთქვათ მიმართულებით ქვეყნებს, თუმცა შავი ზღვა არის მთავარი ბენეფიტი ჩვენი არამხოლოდ როგორც ეკონომიკური, არამედ მათ შორის გეოპოლიტიკური როლისა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამის გააზრება ძალიან ჭირს, ბუნებრივია უფრო ქვეყნის შიგნით ვიდრე ქვეყნის გარეთ, იმიტომ რომ დასავლეთის ქვეყნებში პრინციპში შავი ზღვის როლის სულ თქვა გააზრება ზარმაზარია და კიდე გითხრათ რომ ამ მიმართულებით ესეთი მნიშვნელოვანი ეტაპი თანამედროვე საქართველოს ვამბობ, მე არ ვამბობ რაღაც შუა საუკუნეების პერიოდში, იქაც ხდებოდა ეს გააზრება და მე ზოგჯერ ვამბობ რომ შავი ზღვა ჩვენთვის ერთგვარად არის ერთი შესაძლებლობების სულ თქვა რესურსი ჩვენი როლის და მნიშვნელობის და ფუნქციის განსაზღვრისათვის გარკვეულწილად თავის ტკივილიც არის რა თქმა უნდა, მაგრამ ნებისმიერ სახელმწიფოსათვის ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ გარკვეული თვითკმარი ხდება და ბუნებრივია ეს ბრძოლა გარკვეულწილად როგორც ქვეყნის შიგნით ისე ქვეყნის გარეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკაცობრიო ტიპის ისე ვთქვათ პრობლემაა და მუდმივად ხარ ამ ყველაფერთან ერთად შეჭდებული, იყო უამრავი ერები და ხალხები რომელსაც ეს რესურსები საერთოდ არ ჰქონდა, არც ენერგეტიკული და არც ვთქვათ მათ შორის აი ესეთ ტიპის როგორც არის ზღვასთან გარკვეული წვდომა, თუმცა იგივე მდგომარეობაში იყვნენ როგორც ჩვენ, მაგრამ მათ არ ჰქონდათ ამ პირობებში უფრო მარტივ დონეზე თავდახწევის, თუნდაც იმპერიული რაღაცა ინტერესებისაგან ეს ერთი და მეორე ეკონომიკური განვითარების, ანუ მომავალი ცივილური, ესო ცივილიზებული სამყაროსთან უფრო ესე ვთქვა უცდომის. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი თუ ვთქვა ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებით გავიხედავთ, ბუნებრივია იყო კლინტონის ადმინისტრაცია. ყველა ის პროექტი, რომელიც გარკვეულწილად იყო ზღვის მნიშვნელოვანი კომპონენტი განსაზღვრული, როგორც კასპიის ისე შავი ზღვის ჩვენს რეგიონში, იყო სწორედ კლინტონის ადმინისტრაციის დროს კარგად დანახული. მანამდე თუ იყო რაღაც ესე ვთქვათ დამხმარე საშუალებებით კავკასიის მიმართულებით ესე ვთქვათ ცქერა ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ზოგადად დასავლეთიდან, იყო რაღაცა დამხმარე საშუალებად ხშირად ვამბობ მორჩნენ ესე ვთქვათ ლუპის, ეგრეთ წოდებული ლუპის საშუალებით ესე ვთქვათ სქერას და გარკვეულწილად მათ დაკვირვებს ობიექტ დასრულდა, აღქმა გახდა მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი, კარგად დაინახეს ესე ვთქვათ ეს აუცილებლობები, ეს იყო კლინტონის ადმინისტრაცია და შესაბამისად ყველა ეს გადაწყვეტილება რომელიც იყო იგივე აი ამ ენერგეტიკულ ესე ვთქვათ პროექტებთან დაკავშირებით არის რა თქმა უნდა ამ პერიოდიდან დაწყებული და აი მაშინაც მახსოვს საქართველოში იყო ძალიან უცნაური ესე ვთქვათ დისკუსია აი ამ ეგრეთ წოდებული მილებთან დაკავშირებით ბევრ სხვა რაღაცასთან. ესეც ორგანულად მნიშვნელოვანი იყო თავის დროზე, მინდა გითხრათ რომ პოლიტიკური ელიტის მიერ არ იყო სწორად მიწოდებული საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად არის ისეთ შემთხვევა, როდესაც რაღაცა პერიოდი გამოდის, გადის და მაგალითად ვებრძვით ეგრეთ წოდებულ გლობალიზაციას. მაშინ როდესაც საქართველო აი ამ დასავლეთის და აღმოსავლეთის ესე ვთქვათ მიჯნაზე მუდმივ გლობალიზაციის პირობებში იყო, მუდმივი კულტურული ესე ვთქვათ გაცვლა გამოცვლა ხდებოდა რაღაცა ესე ვთქვათ საცერ წარმოადგენდა და შესაბამისად სატრანსპორტო კორიდორი ეგრეთ წოდებული სადაც მოსახლეობის რაღაცა ნაწილმა რაღაცა
გარკვეულწილად თამოყვარეობის ის უკვე ჩელახვის მთავარ ობიექტად, ანუ ეს არის ჩვენი ეროვნული ამოცანა და რაღაცა. ეს არის მხოლოდ ჩვენი ფუნქცია. გადაწყვიტეს რომ ამ დისკუსიაში წასულიყვნენ მაშინდელ პოლიტიკურ ელიტას და მინდა გითხრათ რომ სუსტი იყო მაშინ პოლიტიკური ელიტა, ამ დისკუსიისთვის სუსტია. ეხლა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სატრანზიტო კორიდორი, ეს ფუნქცია ჩვენთვის ეს არის მრავალი საუკუნის ფუნქცია. Da, bunebrive, ეს არის ის ფუნქცია, რომელიც ჩვენ გვაძლევს უზარმაზარ შესაძლებლობებს. Სხვათაშორის ეს ორგანიზაციაც, რომელიც ახლა ჩემმა მეგობრებმა, ასე ვთქვათ, დააფუძნეს გასულ წელს და რომელსაც შედარებით მოგვიანებით მე შევუერთდი, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა ჩვენი ქვეყნის როგორც ეკონომიკური, ასევე გეოპოლიტიკური განვითარების თვალსაზრისით. სამი ზღვა, ანუ ეს არის შავი ზღვა, პირველი, ანუ number 1 ამ ინიციატივაში არის შავი ზღვა, შემდეგ მოდით ადრიატიკის და ესე ვთქვათ ბალტიის მიმართულება და ეს არის ქვეყნები აღმოსავლეთ ევროპის ყოფილი, ესე ვთქვათ, ბანაკის მოკლედ ქვეყნები და ძალიან ბევრს გონია მათ შორის ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებშიც, რომ ერთგვარად რაღაცა დუბლირება ევროკავშირის. ნამდვილად ესე არ არის დუბლირება, ეს არის დახმარება კიდევ უკეთესი კოოპერაციის იმ ქვეყნებს შორის, რომელსაც თითქმის ერთნაირი წარსული აქვს, რომელსაც განვითარების შედარებით დაბალი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობები აქვს, ანუ მაჩვენებლები, ინდიკატორები უფრო დაბალი აქვს, მათ შორის იგივე რუმინეთს, ბულგარეთს, ბალტიის ქვეყნებს, პოლონეთს. გარდა ავსტრიისა, რეალურად ამ სამი ზღვის ინიციატივაში რეალურად მთელი სოციალისტური ბანაკი არის აღმოსავლეთის ევროპის. Და მინდა გითხრათ, რომ ბოლო 4 წელიწადში ამ ქვეყნების, აი ამ ტიპის დამოუკიდებელ სხვა კიდე ახალ, ესე ვთქვათ, პლატფორმაზე გარკვეულმა კოოპერაციამ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ზოგადად ევროკავშირში ეკონომიკური გარკვეული განვითარების ერთ-ერთი მასტიმულირებელი გახდა. Და ჩვენ გონია სხვათაშორის, რომ ჩვენ ფიქრობთ ყოველ შემთხვევისათვის, რომ ზოგადად ტრამპის მიმართ რაღაცა მე პერსონალურად რაღაც განსაკუთრებული სიმპათიები არ მქონდა ამ პროექტთან, ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. ამერიკის ტრამპის ადმინისტრაცია ზოას უზარმაზარი წვლილი პოპულარიზაციის კუთხით და აი ამ ყოველფრის შემდეგ, ანუ ვარშავაში მისი მონაწილეობის შემდეგ, ოფიციალურად სამი ზღვის ინიციატივის კონფერენციაში მონაწილეობის შემდეგ, მინდა გითხრათ, რომ სამი ზღვის ინიციატივამ და ამ რესურსის უკეთ გამოყენებამ, უფრო დაახლოებამ გარკვეულწილად შეიძინა უზარმაზარი გეოპოლიტიკური მნიშვნელობა. ანუ ის რეალურად არის, როგორც ამერიკის უსაფრთხოების ისე ვთქვათ დოკუმენტში ძალიან ხშირად ესე ვთქვათ მოხსენიებული ხარდაჭერა და ასე შემდეგ, ასევე პრინციპში თითქმის ყველა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნის უსაფრთხოების დოკუმენტში. და მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროა, რომ საქართველოში ამ იდეას ჯერჯერობით არ აქვს გარკვეული ხარდაჭერა, მაგრამ იმ გეოპოლიტიკური ცვლილებებიდან გამომდინარე მე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენთანაც გარკვეულწილად ეს ეკონომიკური, ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში უფრო მეტად აქ აქცენტირებული არის ეკონომიკური პლატფორმა და აქ არის ერთგვარად ესე ვთქვათ ანგარიშის გაწევა ევროკავშირისათვის, რომ რაღაც მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხები არ წამოვიდეს იმისათვის, რომ მართლაც რაღაც ტიპის დუბლირება არ მოხდეს. არსებობდა სოფლიო წესრიგი ვერსალის, ესე ვთქვათ, არსებობდა პოცდამის, 24-მა თებერვალს მთლიანად დაანგრია რეალურად ყველა არსებული, ესე ვთქვათ, საერთაშორისო ხელშეკრულება, რომელიც ქმნიდა გარკვეულ მშვიდობას, ანუ ხოლოდ უკრაინაში, არამედ ზოგადად სოფლიოში და შესაბამისად ამ ვაკუუმის, ესე ვთქვათ, ამოვსებისათვის ბუნებრივი არის ახალი გადაწყვეტილებები მისაღები. აი მე იმიტომ თქვი, რომ აი ვერსალის, პოცდამის, მე ვფიქრობ, რომ უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ, უკრაინის გამარჯვების შემდეგ ჩვენ სრულიად ახალი რეალობა გვექნება, სრულიად ახალი, ესე ვთქვათ, სოფლიო წესრიგი გვექნება, სრულიად ახალი სათამაშო სუბიექტები გვეყოლება და ბუნებრივია სრულიად ახალი, უფრო ცივილური, უფრო თანამედროვე, უფრო პროგრესული, უფრო ინტერესებზე, ესე ვთქვათ, დაფუძნებული და არა გავლენებზე. ერთ-ერთი მთავარი, ესე ვთქვათ, განმასხვავებელი არა, აი ძალიან ხშირად ვთქვათ ამ ტიპის დისკუსიასაც ცდილობენ, რომ საზოგადოება შეიტანონ რა არის განმასხვავებელი ვთქვათ აი ამ, ესე ვთქვათ, ორ სუბიექტ შორის, ანუ დასავლეთს მთლიანს, როგორც ერთ სხეულს, ერთ ორგანიზმს და ვთქვათ აი რუსეთის ფედერაციას შორის. განმასხვავებელი არის, რომ იქ ცდილობენ გავლენის ხელახლა, ესე ვთქვათ, მოპოვებას ან შენარჩუნებას, აქ არის საუბარი საერთო ინტერესებზე. მათ შორის ეს საერთო ინტერესები ხშირ შემთხვევაში ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არის ეკონომიკური ინტერესები და მეორე ძალიან მნიშვნელოვან შემთხვევაში ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს არის ღირებულებითი, ესე ვთქვათ, თავსებადობა და ეს ღირებულებები არის რასაკვირველია, მაგალითად ისეთი უნივერსალური საკითხები, როგორიც არის ადამიანის უფლებები, სიტყვის თავისუფლება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მე მგონია, რომ უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე საბოლოოდ მივიღებთ
21 საუკუნის სოფლიოს, მოდი პირდაპირ ესე ვთქვათ, აქამდე ჩვენ ვიწევდა ცხოვრება, ვიყავით 21 საუკუნის რაღაცას, ვთქვათ 1 ათეული წელი გავიარეთ, მაგრამ ნარჩენი მე-20 საუკუნის ესე ვთქვათ თამაში წესებისა, მე მგონია რომ რეალურად უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ ჩვენ სრულიად ახალ ესე ვთქვათ სოფლიოს ვიხილავთ, სრულიად ახალი საერთაშორისო ესე ვთქვათ თამაშის წესები და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის იქნება ეს უზარმაზარი ესე ვთქვათ შესაძლებლობების გარკვეული ფანჯარა, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ მზად. Ძალიან ჩქარდება პროცესები, ვერავინ ვერასდროს ვერ წარმოიდგენდა მაგალითად, რომ ევროკავშირის გაფართოება ესეთი სწრაფი ნაბიჯებით ნახორციელდებოდა. Ყოფილი იუგოსლავიის, ბალკანეთის, ეგრეთ წოდებული ესე ვთქვათ ქვეყნები უკვე ათეული წლებია არიან გარკვეულ ესე ვთქვათ მოლოდინში ამ მიმართულებით, მაგრამ დღეს უკვე შეიძლება წინასწარი პროგნოზის გაკეთება, რომ უახლოეს 2-3 წელიწადში ეს საკითხი საბოლოოდ იქნება გადაწყვეტილი. გერმანიის ფედერაციის რესპუბლიკა მისი ეკონომიკური, პოლიტიკური და ძალიან ბევრი ესე ვთქვათ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ვინაიდან იყო ლოკომოტივი, ერთი მხრივ იყო შემაფერხებელი, ერთი მხრივ იყო რაღაც დონეზე სკეპტიკოსი ევროკავშირის ესე ვთქვათ გაფართოების საკითხებში. დღეს სწორედ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა და კანცლერი არის ადამიანი, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ეს პროცედურული ნაწილი, რომელიც ევროკავშირში არსებობს, რომ ყველა უნდა ავწიოთ ხელი, მივიღოთ თუ არა, უნდა გადაწყდეს დემოკრატიის ყველაზე ესე ვთქვათ ნორმალური წესით, ძალიან საკამათო, მაგრამ ძალიან ნორმალური და ჯანმრთელი წესით, იმიტომ რომ დემოკრატიას უყვარს კამათი. Იქნება უმრავლესობა ამის თანახმა, ბუნებრივია ევროკავშირი გაფართოვდება და შესაბამისად მე მგონია, რომ ეს შესაძლებლობები არის გამოსაყენებელი და ამ შესაძლებლობების გამოყენებისათვის სხვა ტიპის ფორმატებზეც უნდა ვიყოთ ძალიან თამამები. Მე ძალიან კარგად მახსოვს 21 წელს ვიზიტი საქართველოში, რომელსაც ამ შემთხვევაში მასმიძელი იყო საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, პრეზიდენტ ზელენსკის და პრეზიდენტ მაია სანტუსი. ეს იყო ძალიან იმედისმომცემი ვიზიტი. ბუნებრივია და რატომ ის ფორმატები, რომელშიც ზელენსკი იყო ძალიან გახსნილი 21 წელს, თქვენ გახსოვთ, ბალტიის სამ რესპუბლიკასთან და პოლონეთთან გაკეთდა სრულად ახალი ესე ვთქვათ ფორმატი. სხვათა შორის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს უყვარს ესეთი ფორმატები და ჩვენ მე მგონია, რომ ჩვენ როდესაც გარკვეული ფოკუსის გაკეთება გვინდა, ამ მიმართულებაზე უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ არასდროს მარტო სამი ზღვის ესე ვთქვათ ფორმატი არ არის, უბრალოდ რომ ხელი შეუშალა და ბუნებრივია ესე ვთქვათ ხუთეული ძალიან აქტიური ფორმატი იქნებოდა, არსებობს ჩეხეთი, სლოვაკეთი და სხვა ტიპის ესე ვთქვათ ფორმატები და მე მგონია, რომ ეს ფოკუსი უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ მათ ესმით მთავარი ძალიან მნიშვნელოვანი შავი ზღვის გავლენა ავსტრიაზეც კი მოქმედებს. ის ვიღაცას კი გონია მდინარე, მაგრამ ძალიან გამავალია ბევრ ესე ვთქვათ ზღვასთან და შესაბამისად აღმოსავლეთ ევროპაში უკვე ძალიან ზუსტად იციან, რომ შავი ზღვის ქვეყნების უსაფრთხოება მეტილად არის პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებული აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოებასთან. ნინო, ერთგვარად უკვე დაიწყეთ საუბარი და მიმოხილვა, თუ როგორ შეიცვალა რეალობა მას შემდეგ, რაც ომი დაიწყო უკრაინაში 24 თებერვლის შემდეგ. Упро рцлад რომ ვისაუბროთ ამ თემაზე და განსაკუთრებით საინტერესოა ისევ და ისევ ახალი შესაძლებლობები და ევროპის ენერგო დამოუკიდებლობის საკითხი, რადგან ჩვენ როგორც ნახეთ, მიუხედავად სანქციების არერთი პაკეტისა, დასავლეთი სრულად ვერ ახერხებს რუსეთისგან ენერგო დამოუკიდებლობას თუ სხვადასხვა რესურსზე უარის თქმა. შესაბამისად, რა პერსპექტივა ჩნდება და პერსპექტივასთან ერთად რა გამოწვევა შეიძლება გამოჩნდეს საქართველოსთან მიმართ? ვიდრე ომი დაიწყებოდა, არსებობს რაღაც ჯგუფი ადამიანებს, მე სულ მინდა რომ აი მოწინააღმდეგებს უბრალოდ რაღაცნაირად ვესაუბრო, იყო ჯგუფი ადამიანების, რომლებიც ძალიან უიმედო იყო უკრაინასთან ესე ვთქვათ მიმართებაში და მე ყოველთვის აი ესეთი ტიპის სურათი ესე ვთქვათ მომყავს. დავარწმუნო იმაში, რომ ეს ცვლილებები არის რეალურად არამხოლოდ ტაქტიკურად, არამედ თანამედროვე რუსეთისათვის სტრატეგიულად უდიდესი ესე ვთქვათ შეცდომა. 21 წლის ზამთრის დასაწყისში თუ გახსოვთ, უზარმაზარი წერილი, ესეთი დოკუმენტი გამოაქვეყნა, რომელიც ნატოს და ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციას გადასცა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ და იქ რაღაც პუნქტები იყო, მათ შორის ჩვენს ვიყავით ამ ჩი რომ აღმოსავლეთის გაფართოება შეუატლანტიკული ალიანსის მათთვის იყო კატეგორიულად მიუღებელი და პირდაპირ იყო ჩაწერილი ჩვენ
და უკრაინა. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, უარი თქვა დასავლელი პარტნიორების მხრიდან ამ ტიპის სულხეთ შეთანხმებაზე ხელმოწერას, იმიტომ რომ ეს იცით როგორი ტიპის რუსეთისათვის ორგანულად მნიშვნელოვანი არის. ეს არის რაღაც ბოლშევიკური ტიპის ამ სოფლიო წესრიგი, სადაც ამბობს, რომ აი მოდი დავჯდეთ ახლა და გადავინაწილოთ ეს ყველაფერი. Am დროს ეს ვეღარ ნაწილდება იმ ინტერესების შესაბამისად, რომელიც ამ ხალხებს აქვს, ანუ ხალხებს, რომლებიც აი ამ ტერიტორიებზე ცხოვრობს. Აქვთ დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო და აქვთ უფლება თავისუფლად გადაწყვიტონ თავიანთი საგარეო პოლიტიკა. ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს კონფრონტაციის ახსნა პირველ ეტაპზე, ხო ძალიან ბევრი მიზეზები დაასახელა, მათ შორის კრემლმა შემდეგ უკრაინაში ომის და კონფლიქტის დაწყებასთან დაკავშირებით, მაგრამ პირველი ეტაპი იყო ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის გაფართოებაზე ხელის შეშლა. Მოდი ესე დავარქვათ, აღმოჩნდა, რომ სტრატეგიულად რამოდენიმე შეცდომა მას მთლიანად შეეცვალა სურათი. არსებობს უკრაინას საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებისთვის მებრძოლი ეს ერთი. Ანუ ეს სურათი მან ვერ შეცვალა. პირიქით, ბევრად გაირთულა და მეორე, ყველაზე საინტერესო. ის ნაწილი, რაზეც ლენინს ედავა, ვიდრე დაიწყებდა უკრაინაში ომს, რომ არიქადა ძალიან არ მომწონს, მე ლენინი საზღარი კაცი იყო, ეგაო, რომ რუსეთს უდათ ექცეოდაო. სკანდინავიის მიმართულებით, სადაც ტრადიციულად იყო, აი, არ ვიცი, 80-90 წელი ლამის, ხო? თითქმის 100 წელზე გავდიოდით. დარჩენილი ამ შეთანხმების შესრულების, ესე რომ ვთქვათ, ვალდებულება, მაგალითად ფინეთთან დაკავშირებით, რომ იქნებოდა ფინეთი ნეიტრალური სახელმწიფო და საზღვრის რაოდენობა ფინეთთან რუსეთის ფედერაციის იმას ნაკლები არ არის, რაც უკრაინასთან. გესმით? დღეს მივიღეთ აბსოლუტურად სხვა სურათი. დღეს მივიღეთ, რომ სკანდინავიის ქვეყნები აი ეს რიხით, სირბილით, არ ვიცი, რა საშუალებებით, ველოსიპედით, მანქანით, თვითმფრინავით, გემით შერბის ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში. ჩვენ ამიტომ ვამბობთ, რომ სრულიად ახალ გეოპოლიტიკურ სურათს ღებულობთ უკრაინის ომის შემდეგ, რომ ეს არის უზარმაზარი, უდიდესი გეოპოლიტიკური თვალსაზრისით მარცხი, სტრატეგიულად უზარმაზარი მარცხი პუტინის კრემლისათვის. და ბუნებრივია, ამის ვერ დანახვა იქნება აბსოლუტურად ისეთი წარმოუდგენელი, ძალიან დიდი შეცდომა და მე მგონი მომავალი თაობები ამ სურათის, ასე ვთქვათ, ვერ დანახვას, ვერ შეფასებას, ისევე როგორც არ მოგცემდა საშუალებას 80-იანი წლების ბოლოს, ვთქვათ, რომ ჩვენ არ ყოფილიყავით ბალტის რესპუბლიკებთან ერთად აი ამ დიდ მარაკაში, ეს გარკვეულ ავანგარდში ეროვნულ მოძრაობის და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლისთვის, მეც მგონია, რომ ეს ძალიან ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ, 30-ული წლის შემდეგ, კიდე ერთი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობაა, სადაც ჩვენ ბალტიის რესპუბლიკელებისგან განსხვავებით მაშინ ვერ მოვასწარით, გარკვეულად აი ამ, ასე ვთქვათ, კარებში, გარბენა და გაწრება, მაგრამ ეხა არის საშუალება, რომ პრაქტიკულად საბოლოოდ, მოკლედ, მოხდეთ აი ძალიან თანამედროვე პროგრესულ, ესე რომ ვთქვათ, ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად. ნინო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთგვარად მაშინ იმ მოცემულობაში ვერ მოასწარით ბალტიის ქვეყნებთან ერთად რიგი ნაბიჯები გადაგვედგა. ამჯერად მაშინ, როდესაც ასოცირებულ ტრიოში მოვიაზრებოდით ერთ-ერთ მნიშვნელოვანი პოტენციალის და პერსპექტივის მქონე ქვეყანა, ვერ შევძელით უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად კანდიდატის სტატუსის მიღება. ამ შემთხვევაში ეს თემაც რომ მიმოვიხილოთ, რა იყო მთავარი ხელისშემშლელი თქვენი თვალთახედვით? და ვიყოთ გულწრფელი და უნდა ვთქვათ, რომ ქვეყანაში არსებული პოლიტიკური მდგომარეობა. ერთადერთი მიზეზი, ყველაზე დიდი მიმზიდველობა დასავლეთის არის რა? არის, რომ ეს არის რაღაცა საზოგადოება შეკრებილი ღირებულებებით. ძალიან ბევრჯერ, ძალიან ბევრი ფიასკო განიცადა მათ შორის დასავლეთმა. ძალიან ბევრს გონია, რომ რაღაცა პრაგმატული ინტერესი და გამომდინარე რაღაცეებთან დაკავშირებით დასავლეთმა თვალი დახუჭოს. ესე არ იქნება. და ამის მაგალითია იგივე აზერბაიჯანი, უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში. უზარმაზარი რესურსები, დიდი აუცილებლობა, სლოვენიაში გამართული კონფერენციები, სერბეთის პრეზიდენტის ფანტასტიკური, ესე ვთქვათ, გზავნილები, აი პირადი პატივისცემის გამოვლენა, რაც ძალიან იშვიათია მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებს შორის, მაგრამ ნუ არსებობს ღირებულება, რომელიც აუცილებელია შესასრულებლად. და არსებობს საკითხები, რომელ საკითხებთან დაკავშირებით, ქვეყნის შიგნით პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით, არსებობს კითხვები, რომელზეც გასაცემი არის.
Da, am kitkobis gacema ara, mkholod amkholod 12 punkti shesrulib. Es chavtvalot, ro ragats protseduruli es rogat natsili ar. Shida politkuri tskhovrebis mimart bunebrivia iqo zalyan bevri kitkobi da shesavamis gadatsqot me khmad viqavi da tsunebuli kurtsalad gadqet rom es sakitkhi rodesats განიხილებოდა და ვიყავით რაღაცა ტიპის მოლოდინის რეჟიმში, ბოლო 3-4 კვირის განმავლობაში იმედ გაცრუებული, უნებრივია, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე ვარ, ჩემს უზარმაზარი ინტერესი შედის. რა თქმა უნდა, მეც მინდოდა ეს წარმატება, მინდოდა იმ ტრიოსთან ერთად, იმიტომ რომ იმ ტრიოში ჩვენ ხო ის არ ვიყავით რაღაც მაჩანჩა. იმ ტრიოში ლიდერი ვიყავით. 2010 წლიდან ვიყავით ლიდერი ქვეყანა. ჩვეულებრივად ოქროს პრიზი უნდა აგვეყოთ და რეალურად ბრინჯაოს პირობებზეც კი ძალიან ისეთ სათულოა. ეს არუმატებლობა საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით ყველა ნორმალურ ცივილიზებულ სახელმწიფოს შორის რაღაც ტიპის პოლიტიკურ პასუხისმგებლობის საკითხი დადგებოდა. ვერ გააცნობიერა ქართულმა პოლიტიკურმა კლასმა, სხვათა შორის უფრო გამოსტილმა შევარდნაძემაც თავის დროზე, რომ ქვეყნის შიდა პოლიტიკა და ქვეყნის საგარეო პოლიტიკა ეს არის სხეულის ორი მხარე და შიდა პოლიტიკის სულკა წარუმატებელი როცა დასავლეთს ელაპარაკები, არ ვიცი, აღმოსავლეთ შუ დაიწყებს რაღაცა საუდით არაბეთთან ლაპარაკ, შეიძლება აქ არ ვიცი, იყო 50 წელი. ჩვენ გვაქვს აღმოსავლური მართლობის რაღაცა ელემენტები, ამას აქვს მისი ეს რო ვთქვათ მიზეზები, მაგრამ ეს არადიულობა თანამედროვე ცივილიზებულ დემოკრატიულ სამყაროში არ არსებობს. Da, ma sa aux misi axna, imito ro esuleba ari sazugadoebebis, esuleba ari konkretuli adamianebis. Anu es nishnavs imazo qvela adamiani svadasva etapze monatsileobas ghebulos sakutari sakhmtsipos mshenebloboshi. Da, es aris eronuli interesi da erti ragatsa konkretula ara politikuri klasis ase vtkvat gadaqvetelba mkhalot. Amara adminda es demokratia mashin arapeli. Kronologiurat ro miuqvet Nino, soret am kandidatis statusis ერთგვარად გადავადების, იმიტომ რომ 12 პუნქტის შესრულებისთანავე ქვეყანას მიენიჭება კანდიდატის სტატუსი, როგორც დასავლეთი გვეუბნება. სწორედ ამ პერიოდში შეიქმნა თავიდან მოძრაობის სახით ხალხის ძალა, მართლ პარტიას გამოეყვნენ პარლამენტარები, თუმცა უმრავლესობას ირჩებიან და ძირითადად რაც არის დასამახსოვრებელი არის ანტიდასავლური გამოსვლები. სწორედ ამ ძალიან ქვეყნისთვის მნიშვნელოვან პერიოდში ამ მიმართულებითაც რომ მიმოვიხილოთ, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის აღწერა. ძალიან მარტივად გეტყვით, მოკლედ, საბჭოთა ბავშვობასთან დაკავშირებით სულ რაღაცა ესეთი ირონიული დამოკიდებულებაა, თუმცა რაღაცები იყო ძალიან კარგი, იყო მახსოვს ისეთი სახლში მამას მოქონდა ჟურნალი ნიანგი, სადაც იყო ესეთი საინტერესო კარიკატურები. Და ძალიან მიყვარდა ეს ჟურნალი იმ ფონზე, რომ აი რაღაცა პოლიტიკურ საზოგადოებრივ თქვა და ამ საჯარო ნაწილთან დაკავშირებით კომუნისტური რეჟიმის პირობებში ეს ღია თქვა რაღაცა ირონია არ იყო მანდამაინც უკვე დაშვებული სპორტის სახეობა, მაგრამ ეს იყო ძალიან კარგი პროდუქტი და იქ იყო ძალიან კარგი კარიკატურები და ის რაზეც ახლა თქვენ მეკითხებით რა ეს რო თქვა შეხედულების და რა დამოკიდებულების რა რასთანა გვაქვს საერთოდ საქმე, მე მგონია რომ ძალიან ცუდი კარიკატურები არიან რაღაცა 90-იანი წლების საქართველოში ამ ტიპის დისკუსიის მატარებლები, ვინც დიდი ადამიანები იყო. ის დიდი ადამიანებია, ამ რაღაცა მესიჯის დონეზე ილიას უზარმაზარ დანატოვარ ჩვენი თავი ჩვენამდე გვეყურნოს, თქვა იქ რაღაცა ზუიად გამსახურდია ამ ყველაფრის ისე თქვა საზოგადოებასთან მიტანას, თუ ცდილობდა ზუიად გამსახურდია იყო და იმას მიქონდა, მაგრამ ეხა მე არ ვიცი ვის ხუნდაძე შედის ამ დისკუსიაში საზოგადოებასთან და ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. უფრო მეცაც გეტყვი, თარხან მოურავის დონეზეც კი ელექტორალური გამოძახილი არ ექნება. აი ყველაზე ახლო რო გავიხსენოთ, ანუ პოლიტიკური სუბიექტი, ხო? აი პატრიოტთა ალიანსის დონეზეც კი ამ ყველაფერს გამოძახილი ვერ ექნება, იმიტომ რომ ესეთი როგორი ტიპის დისკუსია, დიდი ემოცია, დიდი გზნობა, ამ ყველაფერს ნდობა უნდა, ესე არ ხდება ეხა. რაღაცა შენოცნებაში იყავი, უმრავლესობაში დარჩი, შინ მოგწონდა ეს ამერიკის შეერთებული შტატები, დღეს იწუნებ. დავუბრუნდეთ ისევ საუბრის ბოლოს ომს უკრაინაში. სამხედრო თვალსაზრისით საინტერესოა, რომ ფრონტის ხაზზე ყოველი წარმატების შემდეგ ერთგვარად ძალიან მასშტაბური თავდასხმა უკრაინის მთელ ტერიტორიაზე, განსაკუთრებით კრიტიკულად მნიშვნელოვან ობიექტებზე და მოსახლეობა არის ელექტროენერგიის გარეშე დარჩენილი თოვლის
ივლის ცივი ზამთრის პირობებში პუტინი ცდილობს ჰუმანიტარული კრიზისის შექმნას და ასე ვთქვათ სამწუხაროდ არის კიდევაც ეს კრიზისული რეალობა. Ამ მოცემულობას როგორ შეიძლება ერთგვარად თავი გაართვას უკრაინამ და რაღაც მოიმოქმედოს დასავლეთმა, როგორ შეიძლება ამ ზამთრის ცივი ზამთრის გადაგორება ომის ფონზე. Ორი აუცილებლობა გაჩნდა ზოგადად ომის პერიოდში. Პირველი აუცილებლობა კარგად იყო დანახული და რამშტაინის ფორმატმა უზარმაზარი როლი ითამაშა უკრაინის სამხედრო წარმატებაში, ეს არის ცალსახა. Დღეს ვდგებით კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკულად აუცილებელი ამოცანის შესასრულებლად, ეს არის უკრაინის რაღაც დონეზე ზამთრის პერიოდში ენერგეტიკული კრიზისის უკან დაძლევაში ხელშეწყობა და მე ხმადა ვარ დარწმუნებული, როგორც შტატებიდან, ასევე მათ შორის ევროკავშირის წევრი რიგი სახელმწიფოებიდან იქნება ამ მიმართულებით საკმაოდ სერიოზული აქტიური, ესე ვთქვათ, მუშაობა. Და როგორც ერთი, ისე მეორე ამოცანის შესრულების თვალსაზრისით მე არანაირი ეჭვია რა მაქვს უკრაინა ამ ზამთარს გადაიტანს და ამის მიზეზი არის ის უკრაინული კონსოლიდაცია, რომელიც ამ თვეების განმავლობაში მოხდა. Იყო და მათ შორის მეც ჰქონდა ასეთი ვუგითხრათ გარკვეული შიში, რომ შესაძლოა ამას გამოეწვია პოლიტიკურ კლასთან გარკვეული უთანხმოება საზოგადოების იმ ფონზე, როცა იქ იყო მათ შორის იანუკოვიჩის ხელისუფლების გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, შემადგენელი სხვადასხვა, ესე რომ ვთქვათ, ინსტიტუციებშიც მათ შორის, სხვადასხვა რეგიონებში მათ შორის. Მაგრამ ეს საფრთხები უკრაინამ გადაიტანა პირველ ორ თვეში. Ეს საფრთხები გადატანილია, უკრაინული საზოგადოება კონსოლიდირებულია და შესაბამისად მე ღმადა ვარ დარწმუნებული, რომ იმდენად კონსოლიდირებულია იქ, სადაც შესაძლებლობა არსებობს ამისა, ეს პრობლემები იქნება დაძლეული, იქ სადაც პრობლემები ვერ იქნება დაძლეული, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, დაძლევს თავად ადამიანები ამ პრობლემას, ისე როგორც ჩვენ მაგალითად დავძლევთ 90-იანი წლების დასაწყისში. Ძალიან რთულია, ძალიან მძიმეა, მაგრამ ძალიან აუცილებელია და ღრმადა ვარ დარწმუნებული, რომ ეს ზამთარი იქნება ბოლო ძალიან მძიმე ზამთარი არა მხოლოდ უკრაინისთვის, არამედ ზოგადად ცივილიზებული სამყაროსთვის. Ნინო, ბოლოს უკვე შეჯამების სახით, რომ დაუბრუნდეთ ისევ საქართველოს და ერთგვარად რომ წარმოიდგინოთ, აი სად ხედავთ და როგორ ხედავთ საქართველოს 5 წლის შემდეგ და აი ამ პარტნიორულ პერსპექტივებს რა განვითარება შეიძლება მოყვეს შავი ზღვის ქვეყნებისთვის და განსაკუთრებით საქართველოსთვის. ის განვითარებული მოვლენები, რაც 24 თებერვლიდან დაიწყო, შეუქცევადი არის. ამიტომ საქართველოს ადგილი შეგვიძლია დღეს ძალიან გადაჭრის, ძალიან მარტივად თქვა პირობითად, სადაც თუნდაც 2-3 წლის წინ რაღაც სირთულეები თუ ქონდა ამ წინასწარი ტიპის პროგნოზ, ამ პროგნოზის გაკეთების საშუალება ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეხა არის. Მე ძალიან ხშირად ვიხსენებ, დიდი ხანი კი არისო ეს რაღაც შარშანი იყო ყარაბახის ომის დასრულების შემდეგ, გაჩნდა ესეთ ფორმატი 3+3, გახსოვთ ხო, ირანი, თურქეთი, რუსეთი და აქეთ რაღაცა ჩვენ და დავხოცეთ ერთმანეთს. იყო მომხრეები, იყო მოწინააღმდეგეები, იყო და იყო მდუმარე ხელისუფლება. ერთი წელი გავიდა და არავის არ ახსოვს ეს ფორმატი. და ძალიან აქტიური იყო თურქეთის რესპუბლიკა, საგარეო საქმეთა მინისტრი, პრეზიდენტი ერდოღანი. დიდი ესე რომ ვთქვათ, მოწონებით სარგებლობდა ირანის. დღეს ახსოვთ სად, იცით, აი ბოლო ორი კვირა ახსოვთ ბაქოში. ისიც იმიტომ, რომ ირანთან ურთიერთობები გაურთულდათ და სინანულს გამოხატავენ, რომ აი მაშინ რაღაცა ჩვენ ხო გვინდოდა, რაღაცა ურთიერთობები ქონოდა, უფრო მჭიდრო რაღაცა და რაღაცა ეს რაღაცა არ არის. გესმით? აი ესე შეიცვალა თუნდაც კავკასიაში გეოპოლიტიკური როლი. მე მაშინაც ვამბობდი, რომ სრულიად შეუძლებელი იყო და ვფიქრობდი, რომ სულ ტყუილად ჩხუბობდით ჩვენ. მათ შორის ხელისუფლებასთანაც სულ ტყუილად ჩხუბობდით ამ ფორმატთან დაკავშირებით. ისტორიული კანონზომიერება მაძლევს ამის საშუალებას, რომ ეს ფორმატი ვერ იარსებებდა. შეუძლებელია, წარმოუდგენელია. ეს ხო არ არის რაღაც ბელგია და ავსტრია, რომელიც ზის და რაღაცაზე თანხვდება. ეს არის სახელმწიფოები, რომელიც დღესაც აი ნეოიმპერიალური რაღაცა, ესე ვთქვათ, მიდრეკელებებით გამოირჩევა და თქვენ წარმოგიდგენთ ახლა როგორ დავლაგდებოდით ჩვენ მაგიდის ერთ მხარეს და მეორე მხარეს სალაპარაკოთ. აი დრო მაჩვენა, ძალიან მოკლე 9-თვიანმა დრო მაჩვენა, რომ არათუ რუსეთი, თურქეთი, აქ საქართველო, რუსეთი, თურქეთი, სომხეთი, არამედ ძალიან მოულოდნელად ირანი, აზერბაიჯანი ვეღარაფერს ვერ თანხდება. ძლივს გუშინ რაღაცა ამოსუნთქვა ქონდათ, რომ მშვიდობა მათთვის აუცილებელია რეგიონში.
ori pe risc, amulova și cu ala periga a cătez. Diplomate bi dai cuies, gamori cuies, vetmenici agente bi dai cires, etnicuri muncire sub epitan, Iranis Republica și Iragat, zrugat smenda ceat, ara Iranis Islamul, mă să mă ocle. Didi am bavi, ori cuies, gamori cuies, tot, să mă ocle, să te dați abuli, ui, am imnatul, evitați că am formatis. Ce-au ordnămat, ideea e tot scat corom, ceni. Momavali, adgili, se strugă, cansasul, sinasar, prognoze, dacă te pitua să zici, alien martiva, ce e lebăit, cu asta rasa cu rolia e saris, ce e Europul Momavali. Maitlo Banino, s-a trebuit să-l mimohilvestuiesc, da, interviu. Tidi Maitlo.